ვიოდ ქონი შეფასება ალბათ ყველაზე მეტი პრობლემა დაფინანსებაა პროექტის თანაავტორი პარტნიორია ქალაქ ბათუმის მერია და ამჯერად მერიასთან ერთად ყველაზე მეტი დინარი დაფინანსებული ყველაზე მეტი პრობლემა დაფინანსებაც არის გაურკვეველი სიტუაცია რომელიც რამდენიმე წელია წარმოიშვა მერიიდან ზუსტად აი ასეთი რაღაცა იყო რომ თავის როცა მერიამ დააფინანსა შემდეგ აი ტენდერების პერიოდი რომ შემოვიდა ახალი ხილია მე მგონი დღემდე საქართველოს ეს ტენდერები ტენდერზე გავიტანთო აი მერიაში თქოს ამ პროექტს და პროექტი ასე დატოვებული ქონდა დასასპონსორებლად თქვა კულტურის სამინისტროში ვისულში იყო მაქთიში იყო ნუ რაღაცა ვეძებდი სპონსორს და სადაც შევიტანე ყველასო ტენდერზე გამოიტანა ხო არა რეალური მეჩვენება მე რატომ ხალხს მერიამ გადაწყვიტა რომ ტენდერზე გამოიტანა მეთქი საავტორო ამეთქი მაშინ იყო ასეთი მოთხოვნა უნდა ჩამომედანა ცნობა საპატენტიდან თბილისიდან ნუ თბილისში ჩავედი ჩამოვიტანე იქე იყო მართლაც საავტორო უფლება მომენიჭა როგორც წარმოადგენენ საჯარო დოკუმენტაცია მაქვს კონკრეტულად ეს ავის ნომერი მენიჭებული და შესაბამისი დოკუმენტი ამის წარდგენის შემდეგ უტენდეროდ პირდაპირ შესყიდვისას მერიამ კი ბატონო დააფინანსა შემდეგ მეორეცას არაფერი არ შეცვლა და ისე უკვე მაინც ტენდერზე გაიტანეს აი 2-3 წელია და ტენდერზე გადის პროექტი მართალია მეო გამოდივარ გამარჯვებული მაგრამ შარშანი იყო ასე შემთხვევა პარტნიორი ქალაქის მერია ხო და შარშანი იყო მაგალითად ტენდერში შემოვიდა თბილისში ერთი თვით ის უკან დარეგისტრირებული აი კონკურსამდე ტენდერამდე ერთი თვით ადრე დარეგისტრირებული რომელიღაცა შეპესა ნო რაღაც სახელი არ აქვს მნიშვნელობა სახელად შეპესა მე ასე შეიძლება მართლაც კარგი ჩანაფიქრი ქონდათ მაგრამ მასალები არ ქონდათ ჟიური არ ყავდათ ნო ფიზიკურად რა უნდა გამოიფინა და მე ნახე მე ესე და ველაპარაკე აი ადამიანურად რომ მოგეგოთ მეთქი ანუ თანხა დაწიეს რა თანხა დაწიეს რა თქმა უნდა უკვე საერთო დონე მომსახურების და არა როგორ არის თავიდან იყო 5200 ლარი აი ხა არ მინდა ბიუჯეტი მაგრამ თითათ აი მე ვფიქრობ ყველა ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ბიუჯეტი აი მე თავიდან თქვი მაგრამ რა თქმა უნდა 2300 ლარით მატულობს ოცლ ახლა სტაბილური გაჩერებულია ერთ ადგილს ხო შემოვიდა შარშანო და ვიღაცამ დააკლო თანხა ამ და დაკლებულ თანხას რა თქმა უნდა მომსახურება უფრო ძნელი იყო შემდეგ აღარ აფინანსებენ აი მერია მარშილიბო რატომღაც კონკურსი დააფინანსოს თბილისში კი ხდება დაფინანსება შარშანი იყო ყოველწლიურად მატულობს საპრიზო ფონდი პირველი ადგილი მეორე ადგილი მესამე ადგილი 100 300 ლარი იყო წელს უკვე 900-750 ლარი შარშანი ისე მოხდა ნაწილი მე დავაფინანსე აი 800-600-500 ლარი პოეზიაში სულა დავაფინანსე და ნაწილი ემიგრანტებმა დააფინანსეს აი ვინც ვერ მოხდა სხვადასხვაგვარად ამ კონკურსში ანუ რაღაც ეს შეჭი და პროეზიაშიც პირველი ადგილი 900 მეორე 700 მესამე 500 კი და ყოველწლიურად მატულობს და ეს ძალიან ერთი ნაწარმოებისთვის კიდე ლექსისთვის კიდე პროზესთვის ძალიან კარგი საპრიზო ფონდია საქართველოს მასშტაბით თუ შევადაროთ სხვა კონკურსს. ანუ ტენდერის პრობლემა არის დიდი პრობლემა მე ამის მომენტზე და ძალიან მინდა ვივახციო იმას, რომ ეს ტენდერით კი არა პირდაპირ შესყიდვისასაც მერიდან როგორ მე მოხდეს ყოველწლიურად აი ბათუმში დამკვიდრეთ ამის თავისუფალ ჩატარება, მაგრამ გვერდში დგომა, მერიისგან გვერდში დგომა. გასაგებია. კონკურსი